პირველი დიდი წიგნი რაც დავიკითხე იყო მესის ბიოგრაფია. ლიონელ ანდრეს მესი არის ჩემი საყვარელი ფეხბურთელი. Saba, let's play something. Messi არის ძალიან შრომის მოყვარე, იმიტომ რომ მე ხუთი ოქროს ბურთი აიღო. Messi მარტო იმიტომ ჯობია რონალდოს რომ ხუთი ოქროს ბურთი აიღო. გეთანხმები, რონალდოს 4-ია. მეც მინდა რომ მუსიკაში ესეთი წარმატებული ვიყო. So honey now. Take me to your love now. ჩემთვის ყველაზე დიდი ეფექტი მოახდინა ბარსელონამ, როდესაც რეალს მოუგო 5-0 და მეც მინდა რომ ესეთი დიდი ეფექტი მოახდინა სკამების ტურზე და დავიკავო ღირსეულად ერთი სკამი. We fall right where we are. გრიგოლ იფშიძე. Амас укорафин. Very superstitious. Ай, гера, პირველი гера. Უნდა гера და პირველი მოწერაობა. ო, ეს შენი ფინალისტია. გამოვარდა. ჩემია, გადი, ჩემია, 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 ჩემია. ჩემია ბავშვების კატეგორია. არა, არა, ჩემია. ჩვენ უბრალოდ ჩამეხუტები. მე და ეხლა მივხვდი რომ კიდევ კარგი რომ ჩემია ბავშვების კატეგორია. ეს ბავშვი ჩემია? აგარ მისცე არავის და დატოვე X კამზე. გასავლი, რო დაამატა ეს მოძრაობები შეუძლებელი ოღონ შიგნით აქვს ეს ბუნებრივად აკეთებს ყველაფერს, იმიტომ რომ შეუძლებელია ესე გააკეთო, ესე მუსიკალურად იმღერო და ესე მუსიკალურად იცეკო ამასანავე და რაც მთავარია დარწმუნებული რომ თავის თავში დაჯერებული მივხვალ ის რომ ყველაზე პატარა კონკურსანტია. მე ვარ აა 900-ზე. ფილარმონიის თავზე ვარ ახლა. აქ კი არ ვარ, იქ ვარ სიგანაში. გრიგო შეუძლებელი ხარ. Yeah!
ყველაგ ისმენთ. ჩემი ინტუიცია ესე მკარნახობს, რომ ამ კონკურსის ფინალისტი იქნება ეს ბავშვი, რა ვქნა. საოცარი ბავშვია. მამა სოფა? ყველაფრით უკვე ნათქვამია, ყველაფერი შენ ხარ სუპერ ვარსკვლავი. სუპერ ვარსკვლავი. და მე მიხარია, რომ ამ პროექტში მოხვედი და დარწმუნებული ვარ, ძალიან ძალიან დიდი ხანი იქნებ. მადლობა საფო სტეფანე. ძალიან მაგარი ბავშვი ხარ, ძალიან. მეც მგონია, რომ ფინალისტი ხარ, რა ვიცი. მე სიმადლობა ამ სიტყვებისთვის. ხალხო, ყველა მეყვარხარ. ისედაც ფიქრობდი ამაზე, მაგრამ ახლა საბოლოოდ დავწმუნდი, რომ 2017 წლის X ფაქტორში ბავშვებს შეუძლიათ გამარჯვება. ნამდვილად, მე მყავს კატეგორიაში პოტენციური გამარჯვებული. ძალიან პოტენციური გამარჯვებული. გულის არ მოისუნთქა. და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. გრიგოლ ყიფშიძე რჩება. თუ მიდის. ჭირდება ამას კითხვა? აი, კითხვა სრულიად უადგილო იყო. გრიგოლი, რა თქმა უნდა რჩება. რა თქმა უნდა რჩება, გრიგოლი, გრიგოლ ქილოსა. თუმცა ცოტა ხანი ჩვენთან უნდა დარჩე, რადგან შენი აქ დარჩენა ნიშნავს იმას, რომ ერთ-ერთი ამ ოთხთაგანიდან წავა ახლა სახლში. ბავშვებო, გამხნევდით, მიცი რომ ძალიან ღელავს. მაგრამ წესები ასეთია. მეც მომზადებდი. გიორგი, ჩანაცვლების დროა. შენ გააკეთე ბოლო ჩანაცვლებას და ამ გადაწყვეტილებით მიიღებ საბოლოოდ 4-ეულს. სკამებზე შედან. თამარ ედილაშვილი. ლიზა კალამდაძე. დაიანა შავაძე. და ნიკა გოგიჩაიშვილი. რომელი მიდის სახში, გიორგი? ლიზიკო. მე დარწმუნებული ვარ 1000%-ით, რომ თამარი უნდა იყოს X ფაქტორში. ლიზაც რჩება. მე უნდა გავაკეთო ახლა არჩევანი დაიანასა და ნიკას შორის. კარგი. X ფაქტორი დასრულებულია. ნიკას. ნიკა გოგიჩაიშვილი. ტოვებს X ფაქტორს. მადლობა, არ ინერვიულები. მას სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნაბიჯი აშორებდა. ოთხეულში ყოფნას. მე ბოლოდერ ფინალს კამიში ნაშნული, მაგრამ ერთნები ჯღედა და გიორგი მითხარა კატავს პროექტს. და ძალიან აწუხა გული. გრიგოლ ყიფშიძე კი იკავებს ამ სკამს. გრიგოლ, შეგიძლია არაფერზე აღარ ინერვიულო, გილოცავ შენ ოთხეულში ხარ. მაშასე, გიორგი გამონიას ოთხეული. ბავშვების კატეგორია. თამარ ედილაშვილი. ლიზა კალანდაძე. დაიანა შავაძე. და გრიგოლ ყიფშიძე. ჩვენ შეგვიძლია გავიმარჯოთ, აი ვიცი, ნამდვილად ვიცი. მე მაინც უნდა კითხო, გიორგი, კმაყოფილი ხარ? პირდაპირ უნდა ვთქვა, ბავშვების კატეგორია ასეთი ძლიერი არასდროს არ ყოფილა. მე 4 წელია X ფაქტორში ვარ და ასეთი ძლიერი ბავშვები არასდროს არ ყოლიან. ზეკმაყოფილი ვარ. მე ბედნიერი ვარ მართლა, რომ ამ ბავშვებთან მომიწევს მუშაობა.
უნიჭიერესები არიან, ეს არის ახალი თაობა, რომელმაც უნდა დაიპყროს ეს სცენა.